Să uitați ce este lemacurul Belsrom, literatura lui premie Sabas, oțiul de summit list de agil doi, ceremonia Gai Martagas, Uhami și Atom Muhranși, oțiul lui Rihoni Zeba, urete să uriți lidem tradiții Vladim Marteba, misi de amputul neplebiaren TV Siderat, Amaglubeli, premie Sabam, sau câte sunt romani, crebule de autore pe Gamu Aulina, dar o gurgamu e curebat, Evandeli Gamar, Jobule Bisia, Ninom Cedlurisa, da, Alexandre Ciplașvili, si ușit de șevit. Da, asta ca avicot. Oriatas, uzda summit list literaturului Premia Saba, Gahsnilat, kamu guitschadebi. Am situat sunt erlebi, autorebi tu, literaturism, oarulebi, ovolțal selie. Tradiție rigid, odsta merte, dagil doi, frâncrțel deba. Premia Sabam, gasuli ertitlis, literaturului procese, vișia fasa, tetlis sau ketiso, țignebi de autorebi gamuolina. Sabas este Levan Delicelli, mișnulovani, o imitom rom, odsta merte, celia, rac nișnav, rac hasul som, sam premii stabil urobas, gada, uite, trom, si ahli, și vetavazebina, mă ufare, blebistuis, mkitholebistuis, da, vine ideal, mkitholi literaturis nacilia, cels gada, uite, trom, gansa kutrebuli, patevi mi vagot mat, da, mkitholebisgan, activuri mkitholebisgan, șemdgari, jiuriț, kuhauda. Dagjildoebis ceremonia maqurebels qovaltvis molodinis gantsdit amqopebs. Titoeuli nominatsia mnishnelovani da unikaluria, tumtsa tslis romanis statusis avtors qovaltvis meti ovatsia xvdeba. Literaturuli premia Saba nominatsiashi tslis sauketeso romani Iva Fezueshuls da Zaza Burtuladzes ergot. Vardis surnelis avtorma, romelits sagamos Germaniidan ademnebda tvals, saprizo tanxa Ukrainis dasakhmareblat gaigo. Შეიძლება ეს ზღვაში წვეთია, მაგრამ ზღვა წვეთებისგან შედგება. Ომში არ არსებობს დიდი და პატარა ამბები. Ომში ყველა ამბავი დიდი და მთავარია. მეორე საბაა და პირველია, რომელიც რომანში ავიღე. Ძალიან ძალიან კარგი და ესეთი ძლიერი კონკურენტები მყავდა და ძალიან ძალიან მიხარია რომ ზაზა ბურჭულაძესთან ერთად ვიყოფ ამ პრემიას, მასთან ერთად ვარ გამოყო პრემია, ვაპირებდი იმის მოყოლას, როგორ ვიყიდე ჟურნალი Playboy იმის გამო რომ მისი მოთხრობა წამეკითხა. ნომინაციაში წლის საუკეთესო ლიტერატურული დებიუტი გადაეცემა გოგა ქობალიას. Stimulul iar iromel este un tip care se gândește în mușau, da, dar când e harda cea era arista, nu se dă să se simte literaturul este ucerea, ci un tandro, beuri se fiară pe arste, da, nu mă colez am nici nu, iar i sabă, ce un tip, da, am cam iharda. Specialul nominației Șorisico, Sabciota de post, Sabciota istoriei, reflexia, cartul literatura și Sadat Gamarjuba, Elza Gurgenizem, da, Levan Berzenișul, mamă, ipoves. Tamau კიდებელი თავისუფალი ლიტერატურის კომაგებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა სპეციალური ნომინაცია თანამედროვე ქართული ლიტერატურული პროცესების ხელშეწყობაში. საბას პრემია მწერალთა სახლის კედლებში მიღწეული წარმატებისთვის ნატალო მოურს გადაეცა. Არ ველოდი ნამდვილად, მართლა მიხარია რომ არის ხალხი, ვინც დაინახა და დააფასა ჩემი საქმე. Goni ისე ამერვილდიო ჩემი გუნდისთვის არც მახსოვს მოგეხადეთ თუ არა მადლობა, მოუხადეთ თუ არა მათ მადლობა, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ბევრი ადამიანის ძალის ხმევა ის რაც გაკეთდა, აუცილებელია რომ ხელოვნება, ლიტერატურა, კულტურა იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი. ეს არის ფიქრი იმ ქვეყანაზე, რომელიც უნდა აშენდეს. Ჩვენ გვეგონა, რომ დამოუკიდებელი საქართველო ესა საბოლოო მიზანი. საბოლოო მიზანი არის დამოუკიდებელი ქართველი მოქალაქე. Მეტი გჭირდება თურმე, ვიდრე ჰქონდა ოცნება. ამიტომ მე ჩემი თაობა ჩვენ ჩაგაბარეთ ქვეყანა, ჩვენს თაობას. ახლა თქვენი წით როგორ გაითავისუფლებს თავს. Წელს ლიტერატურული პრემია საბას ჟიურის წევრი მკითხველი გახდა. Ადამიანები, რომლებმაც ყველაზე მეტი, სულ 3 მილიონი წუთი გაატარეს საბას აპლიკაციაში. ექიმი, მეტყევე, ეკონომისტი თუ ფილოსოფოსი, აქტიური მკითხველის სტატუსით ჟიურის წევრთა რიგებში გაერთიანდნენ და საკუთარი რჩეულიც გამოავლინეს. Შერჩევის პროცესი რთული იყო, რადგანაც ბევრი კარგი ტექსტი იყო წელს და ამიტომაც გაიყო და
გულშემატკივრობთ ადამიანებს, რომლებიც შრომობენ და ძალიან ბევრს აკეთებენ ჩვენი ქართული ლიტერატურის განვითარებისთვის. პირველად ვიყავი საბას ჟიურიში და აღმოაჩინე, რომ ეს არის ურთულესი მისია. მე მგონია, რომ ჟიური მცხარე კამათის მათ შორის შედეგად ჟიური მიუახლოვდა სამართლიან გადაწყვეტილებას. ყოველ შემთხვევაში ამის იმედი მაქვს. ეს არის ლიტერატურა, ეს არ არის რაღაცა სპორტი, რომ იქ ვიღაცამ ვიღაცას ძლიოს, ბეჭდეს და ასწეს და ასე შემდეგ. სუბიექტური ხელოვნება არის და სუბიექტური უნდა იყოს, ეს არის სწორედ მისი მთავარი მუღამი. ლიტერატურული პრემია საბა 2023 წლის ნომინაციაში წლის საუკეთესო პიესა გადაეცემა ვალერი ოთხოზორიას პიესა წმინდა ნაწილები. იზდება პასუხისგებლობა ჩემი, იმიტომ რომ ვიღაცები ელოდებიან კარგ ნაწარმოებებს. კარგი ნაწარმოებები არ იწერება ხშირად, ეს რთულია, იშვიათია. და მიხარია, რომ ეს წმინდა ნაწილები ესე შეიქმნა ერთი მაინც. პირველად, როცა გადმოცეს საბა პანდემიის პერიოდი იყო, დაჯილდოების ცერემონია არ იყო. ახალ წელსაც არ ველოდი, იმიტომ რომ ჯერთი ძალიან მოკლე დრო არის პირველი საბადან გასული და მეორეც ეს ჩემი წიგნი ცოტა რაღაცა ახალი თვალსაზრისიდან იკვლევს ქართულ ლიტერატურას და ვფიქრობდი, რომ შეიძლება მაინც ცოტა სკეპტიკურად შეხედონ მეთქი. მაგრამ ახლა ძალიან გახარებული ვარ და სასიამოვნოდ გაკვირვებული. ბორხესი ძალიან დიდი მწერალია, რთული იყო მასთან მიახლება, მაგრამ როგორღაც ეტყობა მოახერხე და მოეწონა და მადლობა ყველას ამ ჯილდოსთვის. ნომინაციაში ქართულ ლიტერატურაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის გადაეცემა ელზა ახვლედიანს, ჩვენ საყვარელ თარგმნელს. პრემია საბა იქცა სიმბოლოდ, რომელიც ცდილობს ქართულ ლიტერატურას განვითარების საშუალება მისცეს. ავტორების ნაშრომებს კი საბოლოოდ ყველაზე მკაცრი ჟიური კითხველი შეაფასებს.